შემდგომაც სიგუდილისა მოწყალებისათვის. საყვარელნო, მოწყალება ჩვენი ოდეს მოხვდეთ მაშინ გამოჩნდების და წარმოდგების ბრწყინვალეთ და ხელთაგან წარწმედისათა გვიხსნის და საუკუნეს ამას ცხოვრებასა შეგუყვანებს და აღგვიშენებს სავანეთა მათ და საყოფელთა საუკუნეთა ცათა შინა. ლამპართა ჩვენთა არა შეუნდობს დაშრეტად, არცა სამოსელთა ხენეშთა შეგვინდობს შემოსად და შესვლად საძლოს ამას, არამედ განგუბანს და უფრო სთოვლისა განგვას პეტაკებს. არა შეგვინდობს შთავრდომად, სადამ მდიდარი იგი შთავარდა, არცა სმენად სიტყვათა მათ მძიმეთა, არამედ მიმიყვანებს ჩვენ წიაღთა აბრაჰამისთა. აწ უკვე საყვარელნო ვისწრაფოთ მოწყალებაი, ვიდრე სიკვდილადმდე, რამე თუ უმჯობეს არს ამის წარმართებაი, ვიდრეღა დაპყრობათ ყოველთა მეფობათა ქვეყანისა. და ასწავებს მოყვარეთათვის და თუ ვით არ განერნენ უკვდავისა მისგან სიკვდილისა და საუნჯეთა მიანიჭებს წამულ პარველთა და წმინდა ჰყოფ სულსა ყოვლისა შეგინებისაგან. და რაც სახმარ არს თითოეულად წარმოთქმაის საქმეთა მოწყალებისათა, არამედ ერთი ღამ მიგითხრა და კმარს. მოწყალება გასწავებს თუ ვით არ იქმნა მსგავს ღვთისა, რომელ ესე თავი არს და ბეჭედი ყოველთა კეთილთა. არა უხმს მოწყალებასა შრომაი, არცა სიგრძე ჟამისა, არცა სხვა რაიმე სიძნელე, არამედ უძლურებასა შინა თუ იყო აღესრულების კეთილად. და თუ დაბერდე ეგრეთვე და განხვიდე სოფლით თანამოგზაურ გეხმნების და არაოდეს დაგიტებებს და შეგიყვანებს წინაშე საყდარსა ქრისტესა და თანა შეგეწევის და განგამართლებს. დაღაცა თუ ფრიად შეცოდებული იყო, მოწყალება შენი ღირს ყოფს წყალობასა და გურგინოსნობასა და უკანასწნელსა მას დღესა სიხარულით აღადგინებს და მარჯვენით კერძო ცხოვართა თანა დაგადგინებს და წინაშემ საჯულისა შენთვის მეოხიარს დიდი. და მოწყალებისა მიერ ის მნხმასა მას სანატრელსა მეუფისასა, ვით არმედ მოვედით კურთხეულნო მამისა ჩემისანო და დაემკვიდრეთ სასუფეველი თქვენთვის გამზადებული, რამე თუ მშიოდა და მეცით მე ჭამადი და წყურიელსა მასვით მე, შიშველ ვიყავდა შემოსეთ მე, უცხო ვიყავდა შემიწყნარეთ მე, სნეულ ვიყავდა მომხედეთ მე და საპყრობილესა ვიყავდა მოხვედით ჩემდა. ესე ყოველი მოწყალებისა მიერ იქმნებიან. ძმანო შევიტკბოთ მოწყალება და ვიქმოდეთ მარადის ცხოვრებასა შინა ჩვენსა და შემდგომაც სიკვდილისაცა იქმნებოდეს ჩვენთვის ქველი საქმეი, რომელნი ესე ფრიად კეთილ არს, რათა ღირს ვიქმნათ ყოველნი სასუფეველსა ცათასა მადლითა და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასა შვენის დიდება სული წმიდით ურთ აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. შემდგომაც სიკვდილისა მოწყალებისათვის. საყვარელნო, მივემსგავსნათ მენელსაცხებლეთა დედათა და ნუ დაუტოვებთ იესოს ჟამსა განსაცდელისა. და შემდგომაც სიკვდილისაცა მათ სული დასდვეს ქრისტესთვის და შემდგომად აღსრულებისაცა მსახურებდეს მას. ხოლო ჩვენ არცა თუ მშიერი რა ვიხილოთ უფალი, მიუპყრობთ საზრდელსა. და რაიმე იყოს შემწე ჩვენ და ჟამსა მებრ სიკვდილისასა და შემდგომად სიკვდილისა, ვინადგან არა გვაქვს წყალობაი. ვიცი იტყვის კაცად კაცად ჩვენ შორის, ვით არმედ უკე თუმცა ვიხილე უფალი, ვით არმცა არ ამივეც ყოველი მონაგები ჩემიო. და არა იციან ვით არმედ ათსა მას თავადსა ვხედავთ, რამე თუ მას თქვა ვით არმედ მე ვარ და რაოდენი არა უყავთ ერთს ამას მცირე თაგასსა, ძმათა ჩემთასა მე არა მიყავთ. გარნა ნუ იყოფინ ჩვენ და სმენად ამის ხმის, არამედ მოგვეცინ უფალმა ნაქავე ნაყოფსა მოწყალებისასა ჩვენებად და სმენად ხმას ამას ყურთხევისასა მწოდებელსა ჩვენ და სასუფეველად.
ჰე, გვედრების საყვარელო, შევითქმოთ მოწყალებაი, რათა ჩვენცა მივემთხვნეთ წყალობასა. გარნა, ნუ, მონახვეჭისაგან და ნატაცებისა ვიქმთ, რამე თუ იტყვის წინასწარ მეტყველი. ვითარცა ვინ მოკლას ძე წინაშე მამისა თვისისათა, ეგრეთვე რომელმან შესწირო შესაწირავი საფასეთაგან გლახაკთასა. ამისთვის გვედრების საყვარელო ძმანო, მოიქცეთ ბოროტისაგან და ვიქმოდეთ კეთილსა, რათა სიმართლით მონაგებისაგან ვიქმოდეთ მოწყალებასა მარადის. და შემდგომაც სიკვდილისაცა იყვნენ მრავალნი გლახაკნი მლოცველ ჩვენთვის. და ესრეთ მოწყალებისა მიერ განბრწყინვებულნი, წარვსდგეთ კადნიერებით წინაშე საშინელსა მას საყდარსა ქრისტესსა, და მართალთა თანაგვესმას ტკბილი იგი და ყოვლად საწადელი ხმაი კურთხევისა და გვირგვინითა შემგობილნი ღირს ვიქმნათ სასუფეველსა ცათასა, მადლითა და კაცთმოყვარებითა, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასა შვენის დიდება სული წმიდით ურთ აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.